COVID-ის ადგენის შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი უშევს შეცდომას და არასწორად მართავს ამ დაავადებას. მე ამ ვიდეოში ძალიან მოკლედ, სწრაფად და მარტივად გეტყვით, თუ როგორ უნდა მართოთ ეს დაავადება უშეცდომოდ. დავიწყოთ ყველაზე გავრცელებული ვარიანტით, უშუალო ტესტირებით. როდის უნდა გაკეთდეთ ეს PCR ტესტი? ბევრს გონია, რომ თუ ექნება კონტაქტი COVID ინფიცირებულთან, PCR ტესტი გაკეთება შეუძლია მეორე დღესვე. ეს არასწორია. PCR ტესტი უნდა გაკეთდეს COVID ინფიცირებულთან კონტაქტიდან საშუალოდ მეხუთე, მეშვიდე დღეს. ეს იმიტომ, რომ ვირუსის ინკუბაციური პერიოდი არის დაახლოებით 5-7 დღის ტოლი. ნუ ზოგჯერ შეიძლება ეს იყოს 2 კვირაც. თუ ჩვენ გავიკეთებთ ტესტირებას, ვთქვათ კონტაქტიდან მეორე დღეს, მესამე დღეს, ჩვენ შეიძლება მართლა ვიყოთ ინფიცირებული, მაგრამ ტესტის პასუხი მოვიდეს უარყოფითი. ახლა მეორე მიდგომა, ვთქვათ მე გავიკეთე PCR ტესტი და დამეთქინდა, რომ დაავადება მაქვს. როგორ ვიქცევი? ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ დაავადებას ჩვენ შემთხვევათა 80%-ში მოვიხდით ძალიან მსუბუქად, მაგრამ უნდა ვიყოთ იზოლაციაში რა დროის განმავლობაში? დადგენიდან 10 დღის განმავლობაში. ამ დროის გასვლის მერე თქვენ აღარ გჭირდებათ PCR ტესტი, მაგრამ ზოგიერთი ადამიანი მას მაინც იკეთებს. თუ თქვენ მას მაინც გაიკეთებთ და აღმოჩნდება, რომ PCR ტესტი ისევ დადებითია, თქვენ აღარ გჭირდებათ განმეორებითი იზოლაცია, იმიტომ რომ PCR ტესტი დაავადების დაწყებიდან გარკვეული დროის განმავლობაში, შეიძლება ითქვას რამდენიმე კვირის განმავლობაშიც კი, კვლავ შეიძლება იყოს დადებითი. მეორე შეცდომა არის ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი თვითნებურად იკეთებს კომპიუტერულ ტომოგრაფიას. ღირს, რომ ამ კომპიუტერული ტომოგრაფიის დროს ერთი გადაღების შემთხვევაში ადამიანი იღებს დაახლოებით 7 მილიზივერტის ტოლ დასხივებას. ეს იმას ნიშნავს, რომ მცირედით, მაგრამ მაინც იზრდის გარკვეული დაავადებების რისკს. ეს შეიძლება იყოს თქვათ ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნეები, ეს შეიძლება იყოს თქვათ სისხლის სიმსივნეები, თქვათ მწვავე მიელოგენური ლეიკემია, კანის ანგიოსარკომა, გულის პერანგის ანთება. ამიტომ ჩემი თქმა უნდა იქნება, რომ თუ თქვენ არ გაქვთ ვირუსული პნევმონიის ნიშნები, თვითნებურად კომპიუტერული ტომოგრაფია არ გაიკეთოთ. ეს არის ტვირთი როგორც ჯანმრთელობის კუთხით, ასევე ფინანსურად. რა შემთხვევაში შეიძლება გაკეთდეს კომპიუტერული ტომოგრაფია? როდესაც ადამიანს უკვე აქვს ვირუსული პნევმონიის მძიმე მიმდინარეობის ნიშნები, ეს შეიძლება იყოს შემდეგი. თქვათ, ადამიანს უკვე აქვს სუნთქვის გაძნელება, სატურაცია გაზომილი პულს ოქსიმეტრით ქვეითება 94%-ის ქვევით. გარდა ამისა, სუნთქვის სიხშირე წუთში 30-ზე მეტი აქვს. გარდა ამისა, აი ხო საუბრობს არა, სიტყვების დასრულება მისთვის ძალიან ძნელია, ხშირად უნდა ჩაისუნთქოს ხოლმე. გარდა ამისა, ცხვირ ტუჩის მიდამოშრო შეხედავთ, გალურჯებულია. ამასთანავე შეიძლება ასევე იყოს ცნობიერების დათქმა და ასეთ ადამიანს გაღვიძება ძალიან უჭირს, დიდხანს ძინავს, ვეღარ ასრულებს ჩვეულებრივ აქტივობებს, რომელსაც აქამდე აკეთებდა სახლის პირობებში. ამიტომ როცა ადამიანს უკვე დაიწყება სუნთქვის გამოხატული კმარისობის ნიშნები, მხოლოდ და მხოლოდ მაგ შემთხვევაში შეიძლება გაკეთდეს კომპიუტერული ტომოგრაფია, რომ ჩვენ შევაფასოთ დაავადების სიმძიმე. რო გაკეთებენ ხოლმე კომპიუტერული ტომოგრაფიას, ხო, მე იღებენ თავისთავად ქულებს და ხშირად გეკითხებიან ხოლმე, აი მე მივიღე თქვა 9 ქულა. რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს ეს ქულები? ქულები ასახავს დაავადების სიმძიმეს. თუ ჩვენ ვთქვათ ტომოგრაფიის დროს დაგვიდგინდება ქულა ვთქვათ 0-დან 7-მდე, ეს იმას ნიშნავს, რომ ფიტობის დაზიანება არის მსუბუქი ხარისხის. თუ ქულა იქნება ვთქვათ 8-დან 17-მდე, ეს ნიშნავს, რომ დაავადება არის საშუალო ხარისხის. და თუ ქულა იქნება 18-25-ის ჩათვლით, ეს იმას ნიშნავს, რომ ფიტობის დაზიანება მკვეთრად მძიმეა. არ გაიკეთოთ კომპიუტერული ტომოგრაფია დაავადების დაწყებისას, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება თავიდან ქულა ქონდეთ 2 და მერე როცა დაავადება მძიმდება და მძიმდება, განსაკუთრებით პირველი კვირის თავზე, ის შეიძლება ძალიან მარტივად ავიდეს მათ შორის 25-ეც. ჩემი თქმა უნდა იქნება, რომ ტომოგრაფიის გაკეთება მივანდოთ მხოლოდ და მხოლოდ ექიმებს, თუ ამის საჭიროება იქნება. ჩვენ გვქვით, რომ კომპიუტერული ტომოგრაფიის გაკეთებას იმ შემთხვევაში აქვს აზრი, როდესაც ადამიანს უკვე უდგინება ვირუსული პნევმონიის ნიშნები და აქვს სუნთქვის გამოხატული უკმარისობა. ჩემი ჩევა იქნება, რომ თუ თქვენ უკვე გრძნობთ, რომ გაქვთ სუნთქვის გამოხატული უკმარისობა, პანიკას არ აყვეთ, იმიტომ რომ როცა თქვენ ხართ პანიკაში, სუნთქავთ უფრო ხშირად და გარდა ამისა, თქვენი სხეული ზრდის მოთხოვნილებას შანგბადს, რაც მდგომარეობას გიმძიმებთ. ამის ნაცვლად ჯობია, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სიმშვიდე და უკავშეთ ოჯახის ექიმს და სანამ მასთან მოხდება ასე რომ თქვათ კონტაქტზე გასვლა, მანამდე ვიწვეთ მუცელზე. ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ მუცელზე წევართ, ფიტების უკანწილები კარგად ვენტილირდება და ჩვენ შევინარჩუნებთ შანგბადის რაოდენობა სისხლში საკმარის დონეზე. კიდევ ერთი შეცდომა ის არის საკუთრივ სიცხის მართვა. ჩვენ დავიმახსოვროთ, რომ სიცხის დამწევების მიღებას იმ შემთხვევაში აქვს აზრი, როდესაც სხეულის ტემპერატურა გაზომილი იღლიაში გადააჭარბებს 38 გრადუსს. დავიმახსოვროთ, რომ სიცხის სამართავად გამოიყენება მხოლოდ ორი მედიკამენტი. ერთი ეს არის იბუპროფენი და მეორე ეს არის პარაცეტამოლი, მაგრამ ორივე მედიკამენტის შემთხვევაში მიღება უნდა მოხდეს 4-6 საათიანი შუალედებით. და დავიმახსოვროთ, რომ როგორც წესი ამ მედიკამენტების რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 4-6 ტაბლეტს დღეღამეში. ასევე გახსოვთ ის ფაქტიც, რომ როცა თქვენ სვამთ აი ამ სიცხის დამწევს, მათ შეუძლიათ ძალიან მარტივად გაგიღიზიანონ კუჭი.
ai magaidat asa comnebs, asa e mat, visa cucuia zohebs, cucii scoli, antormed gujas scoli, anax cucii, tormed gujas anteba, asa e imat, vint swamps, alcohol, an swamps, cu atât sisris camatrele, sașualebs, maci, sisris damțoebis, mirebam, șeise, bațalie, marti, od camuicius, cucii sareși, camuhatul, od kiwili, cermis, tauitin, abidot, ce mi-e trumna iknebarom, sisris damțoebis, mirot, prodam, prod, sacoebis, mirebistros, tot cu ne scuci scant. Tot ce vili, ideo programul, gahteba, șeise, de baigat, de buli, cucii stamțoebis, standard. Rogule Vizaria, mai ceris brazolebi. Sabot, rot, cot, covid. Ți-ai în peuria de mele, mă uite, subucat. Asta rom arhivs, nerviul obata, arhilubat. Ce unde cu axul de srom? Axul gazdev și este dat, bat, arim artebam subucat. Amitom, ce un uprometi curat reba. Dacă asta cu trebuie imsrumul oba, unde dau mod ima de mele, rumeta sa kitmetia samut zeze. Rumeta sa cuhept cronicul de aud, bebi, igue și ele bai os. Șacri e diabet, rocuri spiritul tipisa, se meur tipisa. Vizi sa cuhept broncul iastma, a cuhept scuris de aud, bebi, pitobis de aud, bebi, tirkunis de aud, bebi, da ireben iset medicamente, romule bizarian, imunosupresante. Asta ce am trebuit și șeis de bazalian, ținate și tcomariuba. Damțim de samitom medicul a trebuit cu martips. Rogorul sucă nahet, COVID-19 a sacmaut martivie de sarț armoat, când scansa cu trebuie situles, madiri dacce bitu amrceps, ki de vertre, gazre bitu huret, dar se ve gauzere screpsați. Tu știi niște ce am telegrația mea scamaluba și umtaurusi accente gaua câte pozitiv se mhneuba se mebrzol hasiace, dar ce nați și ce am mobil să țalien s-a interesat. Tu grepsta, matmagarice, ki de vertre gaciune trom COVID-19 a marțeba ambit gomit beradu proadulia.